მოგესალმებით, ეთერში ბარიერი. უკრაინა-რუსეთის ომის 44 დღე რუსეთმა კიდევ ერთხელ მოახერხა სოფლიოს შეძრწუნება და აღშფოთება კრემატორსკის რკინიგზის სადგურზე განხორციელებული სარაკეტო შეტევა და 50-მდე გარდაცვლილი მშვიდობიანი მოქალაქე. მსოფლიო რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს კიდევ უფრო ამკაცრებს და ომი უკვე გადამწყვეტ ფაზაში შედის. დღეს პესკოვმა თქვა, რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა თქვა, რომ ომი განჭრეტად მომავალში დასრულდება. ან რუსეთი მიაღწევს საკუთარ მიზნებს, ან შედგება მოლაპარაკებები და ეს ომი მოლაპარაკებების შედეგად დასრულდება. რას გულისხმობს პესკოვი განჭრეტად მომავალში და რა არის ამ ეტაპისთვის რუსეთის მიზნები? უცნობია, ყოველ შემთხვევაში გაცხადებული მიზანი არის აღმოსავლეთი ძალების გადაჯგუფება და ხელახალი შეტევა, რასაც როგორც უკრაინული დაზვერვა ამბობს, რუსეთი ჯერჯერობით ვერ ახერხებს, იმიტომ რომ მას სამხედრო მობილიზაცია უჭირს. რა ხდება ამ დროს საქართველოში? ომის დაწყებიდან 44 დღის თავზე საქართველოს ხელისუფლება, ისევ უკრაინის ხელისუფლებას ერჩის. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბუჩაში მიიწვიეს, თუმცა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იქ არ წავა. დღის ბოლოს ბევრი მითქმა-მოთქმის შემდეგ შალვა პაპუაშვილმა განცხადება გავრცელა, რომელშიც თქვა, რომ უკრაინის და უკრაინელი ხალხის ხარდაჭერა ჩვენი ადამიანური და ისტორიული ვალია და ჩვენ ამბალ შევასრულებთ. რაც შეეხება მოწვევას, ამბობს პაპუაშვილი, ვისურვებდი, რომ უკრაინის ხელისუფლების ცალკეულ წარმომადგენლებს სრულად გაეაზრებინათ ის მტკიცე ხარდაჭერა, რომელსაც ქართველი ხალხი და მისი ხელისუფლება უკრაინის და უკრაინელი ხალხის მიმართ იჩენს. ეს ხარდაჭერა და ჩვენი ქვეყნების პარტნიორობა ნამდვილად არ იმსახურებს უკრაინის ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებისგან, ქართველი ხალხის და მისი ხელისუფლების ერთმანეთისგან გამიჯნის მცდელობას, საქართველოში მეორე ფრონტის გახსნის მოთხოვნას და უსაბუთებელ დიპლომატიურ დემარშებს, კონტრაბანდაში უსაფუძვლო დადანაშაულებას თუ უკრაინელების უბედურებაზე ხელის მოთფობის სურვილის დაბრალებას, როგორც ეს ჩემი კოლეგების წინა მიმართვაში იყო. ამ საკითხების განუმარტებლობის ფონზე ოფიციალური მოწვევა არასათანადოდ ჩანს, თქვა პაპუაშვილმა. რამდენად ადეკვატურია ეს პასუხი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან იმ ქვეყნის წარმომადგენლების მიმართ, იმ ქვეყნის მიმართ, რომელიც უმძიმეს ომშია ჩართული და იმ ქალაქში ჩასვლაზე უარის თქმა, რომელმაც სადაც დატრიალებულმა მოვლენებმა მთელი მსოფლიო შეძრა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს ძალიან ცალსახად და გარკვევით თქვა, რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნება გამოყენებული რუსეთის მიმართულებით სანქცირებული ტვირთების გადასატანად. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილმა ამ საკითხზე პოზიცია ასე მკაფიოდ ჩამოაყალიბა. რა მოახდინა გავლენა მასზე და რა აუხსნეს და განუმარტეს ჩვენმა პარტნიორებმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, როგორც ამას ბევრი ვარაუდობს? დღეს, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ საქართველოს შიდა პოლიტიკაზეც, რომელიც მთლიანად უკრაინით არის მოცული, რა თქმა უნდა, უკრაინაზეც, მაგრამ ჩვენ ძირითადი აქცენტი მაინც იმაზე გაკეთდება, რა პოლიტიკას აწარმოებს საქართველოს ხელისუფლება, რომლის პროპაგანდა და რომლის მედიის პროპაგანდა ძალიან გავს რუსულ პროპაგანდას. მაგალითად, ბუჩასთან დაკავშირებით რუსული პროპაგანდის მთავარი ღერძი არის ის, რომ ბუჩა უკრაინელებმა თვითონ დადგეს. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების და მედიაში გაჟღერებული სხვადასხვა პირების, მაგალითად ლევან გაჩეჩილაძე, კი არა და გიორგი გაჩეჩილაძე უცნობის მხრიდან, უმცროსი გრეჩიხას მხრიდან, მოხდა რაღაცა დაკავშირება, ბუჩას ხსენება და 26 მაისის ხსენება და გვამების შემოდების ხსენება. ანრი ოხანაშვილმა, საქართველოს პარლამენტის წევრმა, მისი ამ ძალიან უხეში განცხადების შემდეგ თქვა, რომ მას არასწორად გაუგეს, არასწორი ინტერპრეტაცია გავაკეთეს მისი ნათქვამის და მას არ უნდოდა რამენაირად უკრაინელები დაედანაშაულებინა ბუჩაში მომხდარში და გვამების შემოდება. ეს უბრალოდ თქვა მაშინ, როცა საუბრობდა ნაციონალურ მოძრაობაზე. თუმცა გუშინ ტელეიმედის ეთერში გიორგი გაჩეჩილაძე უცნობმა კიდევ ერთხელ ახსენა თითქოს შემთხვევით ბუჩა და 26 მაისი. რა ხდება საქართველოში? რატომ
ჩნდება ისეთი განცდა, რომ საქართველოში აქტიურად მიდის რუსული პროპაგანდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან და ხელისუფლებას დაქვემდებარებული მედიის მხრიდან. ესეც იქნება ჩვენი საუბრის ერთ-ერთი თემა დღეს. წარმოგიდგენთ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარს, სტუმრებს ლელა ჯეჯელავა, კონფესიურ და ეთნიკურ და კონფესიურ ურთიერთობათა ცენტრის ხელმძღვანელი, ანი მიროტაძე, პოლიტიკოსი, პარლამენტის ყოფილი წევრი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და სალაპარაკო გვაქვს ძალიან ბევრი ომის დაწყებიდან 44 დღის თავზე. ჩვენ კიდევ ქვეყნის შიგნით ვარკვევთ იმას, სად ვართ ჩვენ და სად არის ჩვენი ხელისუფლება. ორი მნიშვნელოვანი განცხადება გაკეთა დღეს და ორივე მინდა განვიხილოთ. პირველ რიგში დავიწყოთ ჩალა პაპუაშვილის განცხადებით. ქალბატონ ლელაი, თქვენ მოისმინეთ, ახლა მე თითქმის სრულად წავიკითხე. ყოველ შემთხვევაში ის გავიგეთ, რომ ჩალა პაპუაშვილი არაპირებს ჩავიდეს ბუჩაში, სადაც ახლა არის მაგალითად ევროკომისიის ხელმძღვანელი ჩასული, სხვა ევროპელი დიპლომატები, პოლიტიკოსები ჩადიან იქ და ეს არის შემაძრწუნებელი დანაშაულის ადგილი, რომელიც ისტორიაში დარჩება ალბათ საუკუნეები და უახლოეს მომავალში ჩვენი მსოფლიო ისტორიის ბედს განსაზღვრავს, ხო, ბუჩაში მომხდარი. რას ნიშნავდა შალო პაპუაშვილის აი ასეთი დამოკიდებულება? მე მგონი ქორწილში არ დაუპატიჟებიათ ბუჩაში, ხო, და არც რაიმე ესეთ ღონისძიებაზე. დაპატიჟეს ადგილზე, სადაც მას შეუძლია აი ამ ტრაგედიის თანამონაწილე გახდეს, ხო? მე ესე გავიგე და თვითონ ნახოს იქ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. თქვენ როგორ გაიგეთ ეს უარი? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მართალი გითხრათ, როგორც ჩანს, მე მაინც ძალიან გულყოლო ადამიანად ვრჩები, იმიტომ რომ ბოლომდე მეგონა, რომ არ იტყოდა უარს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ბუჩაში ჩასვლაზე. მას შემდეგ მაინც, რაც ბუჩა გახდა გამყოფი ხაზი, არა მარტო დაუშვათ უკრაინაში დატრიალებულ ტრაგედიის აღქმის თვალსაზრისით, არამედ ბუჩა გამყოფი, ანუ გახდა და ზღვარი საერთოდ პოლიტიკისა, იცით, იმიტომ რომ ეს დადგა პოლიტიკის მიღმა ყველაფერი. ბუჩას მიღმა ახალი პოლიტიკა იწყება უკვე, და არა მარტო უკრაინაში, არა მარტო რუსეთში, არამედ მთელს მსოფლიოში. და როდესაც შენ პოლიტიკოს გეძლევა, შესაძლებლობა, რომ მიიღო ამ პროცესში მონაწილეობა და ამისი გამბედაობა არ ყოფნის, იმიტომ რომ ამის უფლებას ჯერ ესეთი არ გაძლევენ და მეორე, გარდა ამისა, ჯერ კიდევ ვერ აცნობიერებენ ბოლომდე, რომ პრაქტიკულად ბევრი რამ არის გადაწყვეტილი. ჯერ გულის სიღრმეში კიდევ არ ჯერათ, რომ რუსეთი შესაძლოა დამარცხდეს, რომ რუსეთი აღარ იქნება დირექტორი ნახევარი სამყაროსი, როგორც ამად, და არც საქართველოს დირექტორი აღარ იქნება, და რომ მოდის სრულად სხვა ეპოქა და დღეს აი ბომბებით, აი ამ ცეცხლში ტყუების წვიმაში ახალი, სრულად ახალი სამყარო, ახალი პოლიტიკით და ახალი ადამიანით იბადება ყველაფერთან ერთად. ახლა პოლიტიკოსები, როგორი პოლიტიკოსები არიან, ნინო, ის კი არ, იმის ტესტს კი არ აბარებენ, იმიტომ რომ ყველა შეთანხმდა იმაზე, რომ ეხლა აქ ზღვარი არის ადამიანურსა და არაადამიანურ შორის. და ამიტომ, როდესაც შენ იღებ ისეთ გადაწყვეტილებას, რომ არ ჩადიხარ ბუჩაში, სადაც რომელმაც გამყოფი ხაზი აქ გავლო, უბრალოდ წარმოდგენა არა გაქვს რა ხდება სამყაროში, არა გაქვს წარმოდგენა რა შეიძლება მოხდეს. Ну, მე მესმის. იქნებ მან ჩათვალა, რომ რაღაცა ნიშნის მოგებით დაპატიჟეს და მანაც ნიშნის მოგებით უპასუხა. ყველა პარლამენტის თავმჯდომარე და არ ვიცი, მე ვიცი რატომ აღიქვამენ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ყველაფერს უკრაინის მხრიდან, როგორც ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, ხო? კი არა, პრინციპში ყველა მხრიდან, ვინც მათიანი არ არის. აი, რატო აღიქვავენ ასე ძაფრად იქიდან წამოსულს ყველაფერს? ძალიან სამწუხაროა, რომ აი ამ ეპოქალური მნიშვნელობის ცვლილებების პროცესში ჩვენს ხელისუფლებას აი ეს რაღაცა ინფანტილიზმი და ჭირვე გაბუტვა და წყენა ნაციონალური მოძრაობისა
а ვერ მოახერხეს რომ ამაზე ზემოთ დამდგარიყვნენ, იმიტომ რომ მათ მიაჩნიათ ნაციონალური მოძრაობის მიმართ გონიათ მართლა სიძულვილია. Ეს ხომ თემა ასეთი, რომ ნაციონალური მოძრაობა მათთვის არის ძალაუფლების შენარჩუნების ერთ-ერთი შესაძლებლობა. ხო, იმიტომ რომ ამ 10 წლიანმა პროპაგანდამ რომ აბა ნაცები გინდათ, ნახეთ მე ეხა აბა ომი გინდათ, მე ნაცები და ომი ერთმანეთს დაუკავშირებენ. აი მთელი ომის პარტია, მთელი ეს თავისი ყოფნა ხელისუფლებაში მხოლოდ პოლარიზაციაზე აქვს დაგებული. განა იმაზე რომ მათ პოლიტიკას ღერძი აქვს და ამ ღერძის გარშემო ბრუნავს, ხო? არა, არ ვიცი რამდენად ლოგიკასთან ახლოს კი არა საღაზრთან ახლოს არის, რომ საერთაშორისო კონტექსტზე გვაქვს საუბარი, ხო? საერთაშორისო გლობალურ პოლიტიკაზე, რომელიც იცვლება რადიკალურად, გლობალური პროცესები მიდის და ამ დროს ელაპარაკო უკრაინას როგორც ნაც, აი არ ვიცი, მათ წარმოდგენაში არის ასე მართლაც ნაცები არიან უკრაინელები და ამიტომ ელაპარაკებიან ესე თუ რაიმე სხვა მიზეზია. ასე სჭირდებათ, მაგრამ აქ არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რაც გვაქვს და ყველაზე მეტად ახლა იჩინა თავი, რომ ქართული ოცნების არაფორმალური თუ ფორმალური მართველი ვინც იყო, ის ხო ამ ნიშნის მიხედვით არჩევდა თავის გარემოცვას, რომ რაც შეიძლება ნაკლები კვალიფიკაცია და რაც შეიძლება მეტი კომპრომატი, ხო? და ახლა როდესაც ამ ტიპის ადამიანების ხელშია რეალურად გადაწყვეტილებების გახმოვანება, არა თუ მიღება, ბუნებრივია რომ მათ სხვაგვარად მოქცევა არ შეუძლიათ. საქმე რაშია, იცით რომ ეხლა როცა ადამიანი ვერაცნობიერებს თუნდაც შიდა პოლიტიკური მოხმარებისთვის, რომ აი ამ წარმოუდგენელ სრულად ახალ ერაში შედის კაცობრიობა და ამ დროს ნაცის და ქოცის ნარატივით საზოგადოებასთან საუბარი და თან ამისი გაყიდვა ქვეყნის გარეთ და შიგნით, ეს არის, აი როგორ გითხრათ, ჩამორჩენილობაზე უფრო დიდი ჩამორჩენილობა დღეს და მართლა გულის ტკივილით ვამბობ, ძალიან გული მწყდება, რომ ასეთი არაშორს მხედველები და ასეთი, აი ზედ, აი ძალიან მერკანტელურები არიან. ასე როგორ შეიძლება მერკანტელიზმა დაგაკარგინოს უნარი სმენის, ხედვის და რაც მთავარია გრძნობის, ახა განჭრეტაზე და შორეულ და ეგ არის, მე ხომ მაგიტომ თქვი, რომ გარემოცვა შერჩეულია მხოლოდ ამ მოდი ანის კითხვა, ანი არ ვიცი რასთან გვაქვს საქმე მართლაც, ეს რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემა დაუძლეველი და მართლაც ნაცები გონიათ უკრაინის ხელისუფლებაში და ამიტომ ელაპარაკებიან ამ ტონით, თუ რეალურად შეიძლება სხვა ვერსია იყოს, რაზეც რისკენს ბევრი იხრება, რომ ისინი უბრალოდ რუსეთის ხელისუფლებაა და ამიტომ ბოლომდე ცდილობენ რომ არ შეიცვალონ პლატფორმა, ასე ვთქვათ. Ну, როცა რუსეთი წააგებს და ეს ძალიან ცხადად გამოჩნდება, მე როკე იძულებულები გახდებიან რომ რაღაცნაირად ხო გიჭერდი გაემიჯდონ, გაემიჯდონ მას, მაგრამ აი არ ვიცი რასთან გვაქვს რეალურად საქმე, ანუ ეს არის რუსეთის ერთგულება თუ ეს არის არ ვიცი ნაციონალების ფობია, იმიტომ რომ მათი რიტორიკა უკრაინის ხელისუფლების მიმართ აი ძალიან გავს, რუსულ მედიაში ვერავინ ვეღარ ხვდება აბსოლუტურად. ხვდება ხოლმე წულუკიანი და ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლების განცხადებებს, გემრიელად ლანძღავენ ხოლმე უკრაინის ხელისუფლებას, რომ რუსულ მედიაშიც კი ხვდებიან, რომელიც აბსოლუტურად სტერილური გახდა, ვერაფერი იქ ვეღარ ხვდება. დასჯადიათ ციხით, რამე ცოტა ისეთი რომ მოხდეს რუსულ მედიაში, მაგრამ ჩვენი ხელისუფლებისთვის რუსული მედია არის რაღაცნაირად ღია. რასთან გვაქვს საქმე რეალურად? მოგესალმები, მიესალმები მაყურებელს ლელას სტუდიაში და რა თქმა უნდა არ დავიღლები და ამაში როგორ ძალიან ვარ დარწმუნებული რომ უკრაინა გამოიმარჯვებს და ამიტომ მოემზადოს ახლა ყველა ვისაც გაუხარდება ისიც და ვისაც არ გაუხარდება ისიც, ასეთი ხალხი ვიცი საქართველოს სამწუხაროდ და სხვა შორის ჩვენი ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენელი თქვენ ჩამოთვლილი ადამიანები ზეჭვმიტანილები არიან ამ კატეგორიის ადამიანებში და რა სამწუხაროა, პირველი ეს არის ჩამორჩენილობის და მეორე ეს არის ძალიან წარსულის პოლიტიკოსობის ის
მანიშნებელი, მაგრამ ამას კიდევ ბევრი ნიშანი აქვს. მე საერთოდ არ მიკვირს ნინო ეს ხალხი რომ ექცევა ასე. Და ხა ის რომ აი ესე ნაცები შეიფარეს და იქ ვიღაც თანამდებობებზე ყავთ და რაღაცა ძველი ცოდვების რაღაცების საქმეების გარჩევა რომ მიმდინარეობს ომში ყოფი ქვეყნის. ხა აი რა უნდა ვილაპარაკო ამაზე? ან რა დროს ნაცებია, ან საერთოდ შიდა პოლიტიკური დაძაბულობა, ან შიდა რაღაცა კითხები რა შუაშია მეორე ქვეყანასთან ურთიერთობაში, რომელიც იმყოფება ომში. ამიტომ ამაზე ერთადერთი განმარტება აქვს, რომ ეს არის კაცის კაცების კაცების ქვეყანა. ეს ერთი კაცი კიდე რუსეთის პრეზიდენტის კაცია სამწუხაროდ და რუსეთის პრეზიდენტის კაცის კაცები, აი ეს პაპუაშვილები და ვიღაცები არ ვიცი, არიან დღეს გადაწყვეტილების მიღების ჩვენს ქვეყანაში. სამწუხაროდ ეს ასე მოხდა. არის გადაწყვეტილების მიღება. ანუ დამხმოვანებელი ხო მიიღო გადაწყვეტილება. ხო პაპუაშვილი მთელი დღე იყო დამალული პაპუაშვილი და ზოგი ამბობდა ავატარის ყველა ვერსია, ყველა ვარიანტი გაათამაშეს, რომელიც დაჭირდებოდა. ამას აქვს ერთადერთი ახსნა. ნუ დაწერა ეს. არა, ამას აქვს ერთადერთი ახსნა, ის ფიქრობდა აბა ამ საკითხთან დაკავშირებით რა იდეებს მოაწოდებდნენ ზემოდან. მე ალბათ კონსულტაცია გაიარა ირაკლი კობახიძესთან. და ირაკლი კობახიძე ეჭვი მაქვს რომ კონსულტაცია გაიარა მამუკა მდინარეზე, ძალიან მეცინება, იმიტომ რომ ამას სერიოზულად ვერ აღვიქო ვერც ერთ შემთხვევაში და არ ურჩევ ასეთი კონსულტაციების გავლა, სულად მთავრდება ხოლმე ესეთი რაღაცები, მაგრამ ნუ აბა ვისთან უნდა გაიარო სხვასთან კონსულტაცია? ხა როგორც მე ვიცი, კობახიძე იყო მისი დანიშნის მთავარი გარანტორი ქვეყნის პრეზიდენტი. ხა პოლიტიკური ნიშნით ის არჩეული არ არის, კვალიფიკაციის ნიშნით არ არის, პოლიტიკა არ იცის, სამქვეყნის ისტორია არ იცის, რა თქმა უნდა ბევრი რამე არ იცის, საიდან მოვიდა არ ვიცით ჩვენ, იმიტომ რასაკეთებდა როცა ჩვენ ვიბრძოდით. აი ხვალ ეხა თენდება 33 წელი გადის 9 აპრილის ტრაგედიიდან, არც ვიცი საერთოდ ან მაშინ სად იყო, ან ჩვენთვის ჩვენი ქვეყნის მნიშვნელოვან პერიოდში მისი დამკიდებულებები, მისი პოზიციები როგორი იყო, არ ვიცით. მოვიდნენ ეს ადამიანები ზღვის გამარჯვებაზე პირად კეთილ დღეობებს, ასე რომ ხა ამ ადამიანს ვერაფერს ვერ ეტყვი გარდა იმისა, რომ თუ ვერ აცნობიერებს, ეხა ბუჩაში რატომ უნდა ჩავიდეს? და ეს რომ გასეირნება არ არის. არა, მან თქვა რატომაც არ ჩადის, რომ ასე იგი დაუსაბუთებელი ბრალდება კონტრაბანდაში, უსაფუძვლო დადანაშაულება, ჩვენი ომში ჩათრევა გინდათო, ხო? ომში მყოფ ხელისუფლებას რომ ასე ორღობის დედაკაცივით ელაპარაკები, არც ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეობას იმსახურებ და არც არაფერს, მაგრამ ამან არ იცის რატომ უნდა ჩავიდეს ბუჩაში. ეხა ძალიან დაპირისპირებულებით რომ ვიყოთ ერთმანეთთან, ბუჩა დღეს არის მსოფლიოში ადგილი, საიდანაც აი როგორ გითხრათ, ახალი პოლიტიკური წელთაღრიცხვა იწყება. და ჩვენ იმდენად მნიშვნელოვან პოლიტიკურ რეალობაში ვიმყოფებით, პარლამენტის თავმჯდომარეა უნდა იცოდეს, საქართველოს პარლამენტს წარმოადგენს და ამიტომ უნდა ჩავიდეს გზავნილებით და ქვეყნის პოზიციებით, მაგრამ ერთი რომ ეს არ იცის და მეორე მე ვთქვი რომ ჩემთვის ის ეჭვმიტანილია იმ ადამიანების რიცხვში, ვისაც შეიძლება უკრაინის გამარჯვება არ გაეხადოს. ასე რომ მე ხა ძალიან ენის მოჩლეკვით საუბარს ძალიან მოვერიდები უკვე მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ გვაყენებენ უხერხულ სიტუაციაში ქვეყანას, ხალხს, ადამიანებს, რომლებმაც ზუსტად ვიცით ომი რა არის 2008 წელს ჩვენ სხვაზე. აი ჩვენც ვიცით რა არის ომი, ხა ბოლსკის კომენტარი შევხვდა რა, ჩვენც ვიცით და უგასავლის ოქუასო ლიეტუვის სეიმის მაგალითად საგარეო კომიტეტი, რომელიც მოუწოდებს საქართველოს რომ წუხარებას გამოძახება, რომ აბა ომი გინდა განცხადებების გამო, იმიტომ რომ ძალიან თვალშისაცემია ეს. ნახე ნინო რას ამბობ მე, ომიც ვიცით, აი ომი გინდათ წამოძახება ამ ქვეყნისთვის, რომელმაც ეს ყველაფერი ეს საშინელება გაიარა, ძალიან უხერხულია ხელისუფლების მხრიდან. არავის ამ ქვეყანაში ომი არ უნდა და ზუსტად ომი რო არ გვინდა, ამიტომ უნდა დავდგეთ ახლა სწორ მხარეზე, მაგრამ ამ ადამიანებმა ეს არ იციან მარტივი მიზეზის გამო, რომ რაც იციან არის პირადი კეთილდღეობის მოწყობა სხვისი გამარჯვების ან ქართველი ხალხის ხარჯზე, რომელიც ჩემი აზრით დასრულდება ძალიან მარტო. ამიტომ ახლა რა შეიძლება, ტონი რა არის ეს ტონი მართლა? მოდი რაღაცნაირად რომ მივხვდეთ ხო ტელე იმედის ეთერში შემთხვევით არაფერი არ ხდება და როცა პატარა გრეჩი ხა სადმე გამოჩნდა
ჩნდება იქ ცხადია ხო რასთან გვაქვს საქმე გუშინ ძალიან ბევრმა ადამიანმა მე უკმეც უყურე მე რო თქოს რომ ეს დიდი ისტერიკა ქონდა გამართული და წიოდა და კიოდა და იერემიას გოდება ლანძღავდა უკრაინის ხელისუფლებას იქ რაღაცა გვამებზე რაღაცა მინიშნებები გააკეთა თქვა რომ ისინი ნაძირლები არიან და ხალხი გაწირეს და არესტოვიჩს ლანძღავს რომელსაც ძალიან გასაგებად ახსნა რატო არ თქოს მაგალითად და რატო არ უთხრეს ხალხო რომ აიმე და მოდის ახლა რუსეთი და აბა გაიქეცით, იმიტომ რომ ჯერ ერთი მართლაც პირველ დღეებში ჩვენ ყველა ვნახეთ რომ სამოქალაქო ობიექტები არიბომბებოდა და სამხედრო ობიექტები იბომბებოდა ძირითადად და სამოქალაქოების მოკლედ იქ ბევრი ნიუანსი ყოველ შემთხვევაში პატარა გრეჩიხას უფრო ადარდებს უკრაინელების ბედი და უფრო ჭკვიანია ვიდრე არესტოვიჩი ანუ მოკლედ რაღაცა ტიპის პროპაგანდა მიდის თან პირდაპირ ვერ გვეუბნებიან რა უნდა თითო ეშინიათ საზოგადოების იმ დიდი ნაწილის რომელიც უკრაინას უპირობოდ უჭერს მხარს და აი ბოლომდე მასთან არის სულით გულით ემოციით რაციონალურად გონებით იმიტომ რომ ვიცით რომ ჩვენ ეს გვჭირდება მის გამარჯვება, ხო? მაგრამ აი რაღაცნაირად გამოურევენ ხოლმე ამ პროპაგანდისტულ მესიჯებს. აი ვისზე მუშაობენ ამ მესიჯებით? საკუთარ მხარდამჭერებზე? ხო შეიძლება მისი 25 მხარდამჭერებს შორისაც არიან ძალიან ბევრი, ვინც უკრაინას გულშემატკივრობს. ზოგი ჩემთან Facebook-შიც არის, ჩემ მეგობარი და ვუყურებ ამ ადამიანებს, როგორ გულშემატკივრობენ უკრაინას, ხო? იქნებ საკუთარ მხარდამჭერებს, აი არ ვიცი, რა გათვლა, რა გათვლა, რომ ეხლა ოცნების გარდამჭერი იყოს უკრაინას. უკრაინას უჭერს მხარს, ესე იგი ნინო ოცნებას აღარ უჭერს მხარს. მე ფიქრობ ესეთ რამეს, რომ სხვა ჯერ ძალიან საინტერესო თემა არის ეს და ძალიან მნიშვნელოვანიც ბევრი დასკვნის გასაკეთებლად, რომ უნდა გავაწმილოთ ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ბოსები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მათი მხარდამჭერი დღეს გულშემატკივრობს უკრაინას. კი, ეს არის სწორად. ძალიან ბევრი მათი მხარდამჭერი, არა მხოლოდ გულშემატკივრობს, ძალიან ბევრი მათი მხარდამჭერი ოცნებობს რომ გაიმარჯოს უკრაინამ, რაც იქნება ნამდვილად ასე. და ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყანაში თვალს და ხელს შუა, ვიზრე ესენი ნაციონალებს დაძდევდნენ და კუდიანებზე ნადირობდნენ, საზოგადოებამ ყარად გადაწყვიტა როგორი არჩევანი უნდა გააკეთოს, რასაც ძალიან მალე ესენი ნახავენ. ამიტომ გრეჩიხა პატარა ბოდიში რა ვიზე ილაპარაკებს ნინო, მართლა არ მაინტერესებს გრეჩიხას გარდა მე ჩამოგიწვლი, მე ჩამოგიწვლი, არა ეცუთით როგორ ხელისუფლების სატელიტად ხელისუფლების მიერ დაფინანსებულად და ხელისუფლების სურვილების თუ მესიჯების გამხმოვანებლად ხო ეთერში განსაკუთრებით მე ძალიან ბევრი ადამიანი ნახე ზუსტად ასეთივე ისტერიკით როგორ დასტირი იმას უკრაინის ბეც საწყალი უკრაინელები ანუ ჩვენ გვიდებენ თავში რომ საწყალი დაჩაგრული უკრაინა რომელიც და ზელენსკი საშინელი ადამიანი რომელსაც დაახლოებით საკუთარი ხალხი საკუთარი ხალხი გაწირა ზელენსკიმ აი რა უნდა ექნას სანაცვლოდ იმას აღარ ამბობენ ბოლომდე მის ქვეყანაში შეუარ ალტინფო ამბობს მარტო და ჩაბარებოდა რა უნდა ექნას მარჩენები არ ამბობს ჩემ მე თუ მეტყვიან ძალიან დამავალებენ უფრო კაფეოც თუ მეტყვიან რა უნდა ექნა უკრაინას რომელსაც ხომები და ხარეს თავზე მაგრამ ნახე მე ისიც მამინდა რომ ხო არ არის შემთხვევით იმიტომ რომ პატარა უცნობის გაჩეჩილაძის გარდა მე ბევრი ვნახე იქ ზუსტად ამ რიტორიკით და ზუსტად ამ იდეოლოგიით რომ ნახეთ აი აბა ომი უნდათ და აბა ომი უნდოდათ აბა ეს საწყალი ხალხი დედა უკრაინელები რა დღეში არიან და რა საშინელი მთავრობა არის ზელენსკის მთავრობა მარტო ეს არა, კიდე სხვა ერთი 10 მაინც შემიძლია ჩამოგითოთ, იმიტომ რომ ხანდახან ვუსმენ ხოლმე, რას ფიქრობს და როგორი დამოკიდებულება აქვს ხელისუფლებას და ამას ვიგებ ხოლმე იმედიდან. მაგრამ იცით არის ხა, ეს რაც გაუვიდათ ეს ტვინის გამორეცხვის პოლიტიკა, მე მაინც მგონია რომ აღარ იმუშავებს, იმიტომ რადგან ნახე იმდენად აი ეს მსხვერპლი, ეს ხოცვა ჟლეტა, ეს სისხლის ღრა იმდენად შემაძრწუნებელია, იმდენად როგორ გითხრათ, აი იმდენად აი ემოციურად იმდენად რთულია რომ ამის იქით ეხა ამ ტიპის იდეოლოგიის აი რაც უფრო შემაძრწუნებელია ეს ხოცვა ჟლეტა, მით უფრო მეტ კამპანიას აღორებენ ზელენსკის წინააღმდეგ, მაგრამ აი რა უკვე საკუთარს და ამ ხალხს რუსეთმა რა აქვს რუსეთი ამ ხალხს ხო აი ამაზე ალაპარაკობენ რა ნუ რა თქმა უნდა მაგრამ მე ვამბობ რომ კვლელი არის რუსეთი და თქვენ თქვით რომ თუ მეორე განცხადებაზე ბატონი ღარიბაშვილის განცხადებაზეც ძალიან კარგია რომ ეს განცხადება გააკეთა თუ კიდე უფრო მკაფიო
იქნება უახლოეს დღეებში, ის კარგი იქნება და რატო? რატო? კი, კი, აუცილებლად ორი სტუდია, მე თუ გინდათ გავშალოთ ეს თემა. მე რამდენთაც ვიცი, ეს არის იმ ინფორმაციის პასუხი იარაღთან დაკავშირებით, რომელიც გაკეთდა ზელენსკის ხელისუფლების დარომადგენლების მხრიდან. იარაღზე არ ყოფილა ლაპარაკი. ანუ ორმაგი დანიშნულა, კი ბატონო, კი ბატონო. მე იმეც ვიტოვებ მიკროჩიპებზე. მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს სანქცირებული ამბავი მარტო ამ ორმაგ ჩიპებს კი არ უკავშირდება, ყველაფერს რაც შეიძლება. აი, მაგ თემას რო გავხილით, მე ხვდებით, ხვდებით სავარაუდოდ ეს განცხადება არის ის შედეგიც იყო სავარაუდოდ ყველაფერს მოიცავს. ძალიან კარგი, თუ ეს ყველაფერს მოიცავს და აქვე მინდა დაზვერვების ინფორმაცია, აი, როგორც ჩანს. აქვე მინდა ვთქვა, რომ ალბათ გააცნობიერეს იმ სანქციების სიმძიმე, რომელიც შეიძლება ჩვენს ქვეყანას დაემუქროს, თუ საქართველოს ხელისუფლება ძალიან პროპაგანდისტული შტურმის ქვეშ ბოლო 45 დღე, ხო? აი, ხვალ არის 9 აპრილი და მე სულ მაქვს ეს კითხვა. აი, ამ ხნის მანძილ ხვალ დილიდან ალბათ რიგი დადგება ოცნების წარმომადგენლების, ისინი მივლენ 9 აპრილს დაღუპულთა, გმირულად დაღუპულთა მემორიალთან ყვავილებით, ხო? ალბათ პარლამენტის თავმჯდომარეც მივა და ყველაც მივა. მაგრამ ჩვენ ძალიან უცნაურო ამბავთან გვაქვს საქმე. 23 წლის მანძილზე ჩვენ ვიყავით შეთანხმებულები, რისთვის დაიღუპნენ ეს ადამიანები და ყველა პატივს მივაგებდით მათ გმირობას, ყველა იმ ადამიანის გმირობას, ვინც 9 აპრილს იდგა რუსთაველზე და არ შეეშინდა ტანკების. რამდენად რაციონალური იყო ეს გადაწყვეტილება იქ დარჩენის შესახებ? არარაციონალური იყო? ამაზე გვიკამათია სხვადასხვა დროს, მაგრამ ერთი რამ იყო ურყევი, რომ ეს ადამიანები არიან გმირები, ყოველთვის ეროვნული თანხმობა ამაზე არსებობდა, ხო? მაგრამ 45 დღე მინიმუმ ჩვენ გვიქადაგებენ იმას, რომ სამშობლოსთვის ბრძოლა არის არარაციონალური, შტერობა, არაპრაგმატულობა. აი, ხვალ რატომ ივლენ იმ მემორიალთან? მე მაგალითად ძალიან მაინტერესებს. ქატოლელა, ჩვენ ვართ ხა რაღაცა ისეთი ფასეულობების გადასინჯვის პროცესში თითქოს, რომელზე ლაპარაკს და გადასინჯვას საქართველოს საუკუნეების მანძილზე ვერ გაბედავდა. ხო, ანუ საერთოდ გვინდა თუ არა ოდესმე სამშობლოს დაცვა? ღირს თუ არა, პრაგმატულია თუ არა, რაციონალურია თუ არა, ხო? ანუ აი, ხვალინდელ დღეს შევხედოთ, მოდი, ხო? აი, ხვალ ოცნების ლიდერები რომ მივლენ იქ ყვავილებით, არ ვიცი, ალბათ ღარიბაშვილიც მივა, ხო? რის აი რა რისთვის მივლენ იქ? ნინო, უნდა გითხრათ, რომ 9 აპრილთან დაკავშირებით მაშინაც კი როცა თითქოს ყველა შეთანხმებულები ვიყავით, რომ ეს იყო მსხვერპლი თავისუფლებისათვის და რასაც მართლა მოყვა ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა, ოღონდ სამწუხაროდ ვერა თავისუფლება ბოლომდე, დამოუკიდებლობა მოყვა, მაშინაც იყვნენ ადამიანები და ადამიანთა ჯგუფები, რომლებიც ამბობდნენ, რომ აი რა საჭირო იყო ეს მსხვერპლი სხვა ქვეყნებმა, როდესაც ბელორუსიაში გამოცხადდა საბჭოთა კავშირის დაშლა, ისე მიიღეს დამოუკიდებლობა აი შუაზიის ქვეყნებმა და ასე შემდეგ და ჩვენ აი მაინც და მაინც ჩვენ უნდა გავიღოთ მსხვერპლი და ეს იყო რაღაცა აი მართლა ირაციონალური დამოკიდებულება, ხან პატრიარქისთვის რო დაგვეჯერებინა, ხან პაპატიაშვილისთვის რო დაგვეჯერებინა, რა ვიცი კიდე ვისთვის და საერთოდაც როდიონოვისთვის რო დაგვეჯერებინა, ეს არ მოხდებოდა. მაგრამ ხო, მე ძალიან კარგად მახსოვს მერაბ კოსტავას სიტყვა, იმიტომ რომ მე იქ ვიყავი მაშინ 9 აპრილის ღამეს, ამიტომ თვით მხილველი მაგ და განცდილი მაქვს ეს ყველაფერი და ზუსტად ვიცი რატომაც ვიდექი იქ და ზუსტად ვიცი რა ხდებოდა ჩემს ემოციაში და რისთვის ვიყავი მწუწი მზადით და მე რომ დავარდი ქვემო ძალიან და ხალხის ტალღამ გადამიარა ფეხზე წამოვდექი და ალექსანდროვის ბაღისკენ რო წამიღო პემან რა ქვია ტალღამ ხალხისა, ჩემი ახლობელი ფაქტობრივად ძმა თეატრალურ ინსტიტუტში სწავლობდა, იქ მეგულებოდა და იმის მოსაძებნად წამოვედი უკან. ანუ იმდენად არ მქონდა შიშის განცდა და დიდი ბოდიში, მაგრამ ღარიბაშვილი კობახიძის საზომით თქვენ სულელი ხართ. მეტია მე პირდაპირ ალბათ რა გინდოდათ? ალბათ რატო წახვედით სახში? იცი რა, ხო, რატო არ წავიდა ის ხალხი სახში? არაპრაგმატული
ხალხი იყო, ხო, ვინც იყო იქ იმყამეს. მე არ ვიყავი სამწუხაროდ, მე ადრე წამოვედი. სულ იქ ვიყავი, მაშინ პატარა ვიყავი და სულ იქ ვიყავი ხოლმე და იმ მომენტში არ ვიყავი. იქ ჩემზე პატარები დაიღუპნენ, ხო? ჭოველიძე, ბაშალეიშვილი, ნათია ეკაბეჟანიშვილი, ისინი ყველანი ჩემზე უმცროსები იყვნენ. სკოლის მაგრამ გადააკეთონ 9 აპრილის დღე და რა ვიცი, არარაციონალური ხალხის დღეთ გამოაცხადონ მაგალითად. იცი რა, რატომ გიკვირთ ხალხო? ჩვენ ქვეყნის სათავეში დგას ადამიანი, რომელიც არის სრულად მატერიალიზმის, ასე ვთქვათ, მატრიცაში. ამ ადამიანისთვის იდეები არ არსებობს. მას სხვა შუს ხომის ხმობთ თუ ივანიშვილი? ღარიბაშვილი ვინ არის რო? აი ღარიბაშვილი ვინ არის? მე სულ მწყდება ერთი დაუვიწყარი ინტერვიუ აქვს ღარიბაშვილს მიცემული და ჩაიკარგა ეს ინტერვიუ და ნუ ეს ინტერვიუ ალბათ უნდა ყოველდღე უნდა უყუროთ ის ყובה როგორ ოცნებობდა სააკაშვილთან მოხვედრაზე სამსახურშიამ გაცემაში მithkwams ვარდების რევოლუციის შემდეგ როგორ ოცნებობდა მაგრამ უბრალოდ მე ქართულ ჯგუფში 300 დოლარიანი სამსახური შეესთავაზეს და ის ამჯობინა, იმიტომ რომ 300 დოლარი ერჩივნა. ხო, არა და იდეურად სააკაშვილთან ყოფნაზე ოცნებობდა. პრაგმატული კაცია და ეს ადამიანი. და მე კოსტავას ფრაზა რო ეს არის წამი ჭეშმარიტებისა, ხო? და იქ რა ენერგეტიკა ტრიალებდა მაშინ, რა ემოციით ვიყავით. იქ ჩვენ ერთის მართლა ერთსულ და ერთხორც იყო მთელი საზოგადოება, რომელიც და ერთი ფიქრით შეკრებილები. კი, ეს იყო დაახლოებით 10000-მდე ადამიანი, რომელიც იმ წუთში მზად იყო თავი გაეწირა. ტანკებს ხედავდით და არავინ არ გავრბოდით, სანამ თავში არ დაგვიტყეს იმ ნიჩფე ბით, ასე ვთქვათ, აკაფვა და ჩვენს თვალწინ არ ეცემოდა ხალხი, ხო? ამიტომ ეხლა ეს ამის შეცვლა გამორიცხულია, მაგრამ ესეც გახლდათ რუსული პროპაგანდა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ჯერ კიდევ არნიშნავდა იმას, რომ რუსეთი მისი სამართალმემკვიდრე დარჩა იმპერიული ამბიციების გარეშე და რეალურად მთელმა არამარტო პუტინმა, არამედ მთელმა რუსეთმა აღიქვა საბჭოთა კავშირის დაშლა გეოპოლიტიკურ კატასტროფად და ეხლა ჩვენ ყველანი, ვინც ამ გეოპოლიტიკურ კატასტროფაში ჩვენი წვლილი გვაქვს შეტანილი, მათ შორის საქართველოს, მათ შორის ბალტიის პირელებს, მათ შორის უკრაინელებს, რუსეთმა უნდა დასაჯოს ძალიან მკაცრად, იმიტომ რომ თავის მარცხს და ეს საბჭოთა კავშირის მარცხი რუსეთმა როგორც იმპერიამ და სამართალმემკვიდრე საბჭოთა კავშირისამ აიღო, მიიღო თავის თავზე, ჩვენ ყველანი უნდა დავისაჯოთ და ამა თუ იმ ძალით, ნებით თუ ნებისმიერი ფორმით უნდა აღმოჩნდეთ ისე რუსეთის უნდა გაუშვათ აუცილებლად, უნდა გაუშვათ რეკლამა აუცილებლად. 45 დღეა ჩვენ ვამბობთ იმას, რომ აი ჩვენი ბედი ებმის უკრაინას და წარმოდგენაც არ მინდა და გაფიქრებაც არ მინდა, რა სცენარი შეიძლება ამუშავებული იყოს საქართველოსთვის უკრაინის წაგების შემთხვევაში, რომ აეღოთ უკრაინა როგორც უნდათ რუსებს, მაგრამ ვუშვებთ უკრაინის წაგებას, შეუშვებთ ამას და საქართველოს ხელისუფლებაც იძულებული იქნება რაღაცა რეალობას თვალი გაუსწოროს და მისი რუსული მისწრაფებები რაღაცნაირად მოთოკოს რუსული ვალდებულებები. ამაზე მინდა ვილაპარაკოთ, სულ ვილაპარაკობთ ამ გაცემაში იმაზე, რომ რამდენად გვაშორებს ნორმალურ პერსპექტივას სამომავლოდ ეს ხელისუფლება ამ პერიოდში, იმით რომ შორდება ჩვენს პარტნიორებს, არ იყენებს შესაძლებლობებს, რაც ჩვენ ახლა გვაქვს. ამაზე მინდა ვილაპარაკოთ. მოკლედ, აი მაგალითად ის, რომ ღარიბაშვილის განცხადება დღევანდელი ასეთი ცალსახა არ არის შემთხვევითი, მას როგორც ჩანს აუხსნეს, რომ რუსეთის მეტის მეტად გატაცება შეიძლება მძიმე შედეგები მოყვეს, ხო? სავარაუდოდ ამასთან გვაქვს საქმე. ამ ყველაფერზე ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ და აუბრუნდებით ძალიან მალე.